მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი აზაროვი და დღეს ჩემ თანაგუნდელებს შევუსაბამებ ემოჯის. სანამ დაიწყეთ ვიდეოს ყურებას, გამოიწერეთ Geo Team-ის არხი. ესე პირველი არის ლაზარე კუპატაძე. ლაზარე არის აი ძალიან ხიარული ტიპია რა, აი სულ მაგარ განწყობაზეა და ფიქრობ, რომ სიცილის ემოჯი მოუხდება ლაზარეს რა. შემდეგი არის გრიგოლ ჩაბრაძე. გრიგოლი. ესეი გრიგოლი ვინ არის ნახოთ. ჩაბრა ცოტა ხმაურიანი ტიპია რა, ამიტომ ხმაურიან ემოჯის მიუსაბამებ ჩაბრას რა. უყვარს ბევრი ლაპარაკი. შემდეგი არის მამუკა კობახიძე, ჩვენი გუნდის კაპიტანი. მამუკას მამუკას შეუსაბამე გორილას ემოჯი რა, აი ძალიან დიდია და ძალიან ჯანზეა, ასე რომ მოუხდება. შემდეგი ვარ მე. გართულდა ჩემ თავს ალბათ საჭმლის ემოჯის მიუსაბა, მაგრად მიყვარს რა, აი ჭამა მიყვარს ძალიან მაგრად რა, ამიტომ საჭმლის ემოჯი ჩემ იმაზე გავაკეთე. სანდრო ალთუნაშვილი. სანდრო ალთუნაშვილს მიუსაბამე, აი ეს რა, ხო იცი, მაგიური ქუდები და რაღაცა რა. ძალიან დიდი აზროვნების ადამიანია და ძალიან ჭკვიანია, ასე რომ ჩემი აზრით იმსახურებს. შემდეგი ბენჟამინ ტეიდი. ოუ, ესეც კაი ბეტონია. ბეჟო იყოს აგური. კაკრას, აი ზუსტად ის როგორ მოუხდება? ცხოველია რა, რა ვქნა ეხლა. შინაც სხვა ვერაფერს ვერ უსაბამებ. შემდეგი გიორგი ზარია. ზაროს აი სულ ძინავს. სულ ძინავს, ეგეთ რაღაც არ მინახავს. ამიტომ ზარო, მოდიში, მაგრამ ეს უნდა შეგისაბამოთ, მაო. თორნიკე გაფრინდაშვილი. რამე გადაობა ემოჯივე ჩამატე. ოდი გაფრო იყოს აი ეს. მელოტი არ არის რამე ესეთი ემოჯი? ვაუ, ძაჭე, იყოს აი რაღაც ვიპოვე ერთი. გაფრო არის ჩვენი გუნდის აი აი ყველაზე სასაცილო და აი ყველაზე აი სულ მაგარ ხასიათზე როა და აი სულ აი რავი, მე ეგეთი მუხტის ადამიანი ჯერ გულში ან ყოლია რა. ამიტომ გაფროს შეუსაბამებ ამ ემოჯის. შემდეგი ჯაბა ჯიღაური. ჯიღას შეუსაბამე რობოტის ემოჯი, რადგან აი სულ აი ის არა, აი სულ გეგონება ყოველთვის მაგარ იმაზე გამოდის რა, გინდა ვარჯიში იყოს, გინდა ცხოვრება, ანუ გარეთ სულ ესეთი ტიპია რა, როგორ გითხრა ხა. ცოტა რობოტს სხვა ემოჯი არ იყო, ცოტა რობოტთან კიდე ისეა რა. ხო რა, ანუ ხო რა, ეგეთი პიროვნებაა რა ჯიღა. და ამიტომ ეხა სხვა ემოჯი არ იყო, ჩავამატე ეს. ნავალა შემდეგი. ნავალაზე დავამატებ რა. ბებერი სად არის? ნავალას იყოს ეს. ნავალა შეუსაბამე ეს რა ქვია, ზღვის კატა თუ ლომი თუ რაც არის რა. დაბერდა უკვე, აღარ შეულია მაგდენი. ნავალ მიყვარკა. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენად შეგიძლიათ ნიკორასა და ლიბერს ქსელებში. თითოეული შეძენილი კაბისათვის თქვენ გვეხმარებით, რომ განვითარდეთ და გავხდეთ უკეთესები.
ასე რომ ენერგეტიკული სასმელის მოყოლებმა ხოთ რომ შეიძინოთ კაბისა, შეარჩევთ არჩევანი მასზე და ჩათვალეთ რომ თქვენ ეხმარებით Geo Teams უფრო მაღალ საფუძვზე ასვლაში. შემდეგი მამუჩა. მამუჩა. მე მამუჩა. დიბოკლოს. მამუჩავს შეუსაბამე ბოქლომი, რადგან თავისებური ტიპია რა. ნუ ქართველი ფეხბურთელებისთან ბევრად ცოტა განსხვავებულია, რადგან ეგეთი ანუ ეგეთი პროფესიონალიზმი ძალიან იშვიათია რა ფეხბურთელებში რა, ზოგადად ქართველებში და ამიტომ ბოქლომი ცოტა მაინც ჩაკეტილი პიროვნება როა და თავისებური ბოქლომ შეუსაბამე მამუჩას. ჯომინო ფლამარიო. ჯოვი სამბა. ვიპოვე შენთვის სამბა. ცეკვის ემოჯი შეუსაბამე ჯოვის რა. უყვარს ცეკვა. გიორგი ფანცულაია. ფანცულა. ფანცულას მუსიკები უყვარს ძალიან. სულ ნაუშნიკები და თითქმის ყველგან რა. ამიტომ ფანცულას ნაუშნიკების ემოჯი შეუსაბამე და ბოლოს ჯანო ანანიძე. ჯანოს შეუსაბამე ჯოისტიკი რა. აი რა. ვაფშე სხვა დონეა რა. ეხა ძალიან მაგარია და იცის რა მინდორზე ხედვა ყველაფერი მაღალ დონეზეა და ამიტომ ჯოისტიკი შეუსაბამე ჯანოს რა. სულ ეს იყო. იმედია ისიამოვნეთ და არ დაგავიწყდეთ ჯოთიმის არქის გამოწერა.